იმართება ნაციონალური მოძრაობა, სადაც ამბობენ, რომ ხმების გადათვლას ახლა აზრი ეკარგება. დღეს ჩვენ გამოდივართ არჩევნების შემსწავლელი დროებითი საგამოძიებო კომისიის შექმნის ინიციატივით, რათა საერთაშორისო საზოგადოების მიერ ლეგიტიმურად ცნობილი კონკურენტულად თავისუფალ გარემოში ჩატარებული არჩევნების შედეგები და ყველა შესაბამისი ნიუანსი კიდევ ერთხელ დეტალურად იქნა შესწავლილი უკვე საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის მიერ. დროებითი საგამოძიებო კომისია ყველა დაინტერესებული სუბიექტი, საერთაშორისო პარტნიორების, ექსპერტების, პოლიტიკური პარტიების თუ შესაბამისი ორგანიზაციების მაქსიმალური ჩართულობით არჩევნების სრულფასოვან შეფასებას უზრუნველყოფს. სხვადასხვა ინსტრუმენტების, მათ შორის საჭიროების შემთხვევაში უბნების მასშტაბური გადათვლის გამოყენებით. პარტიის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძემ ოპოზიციასთან მოლაპარაკების პროცესის პარალელურად განაცხადა, რომ თუ კი დაფიქსირდება თუნდაც 1%-იანი გადახრა ქართული ოცნების სასარგებლოდ, ქართული ოცნება მზად არის რიგარეში არჩევნები გამოცხადოს. ქართულმა ოცნებამ მურცხვა თავხედურად და ყველა მომრჩევლის თვალწინ გააყალბა 31 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნები. შემდგომ უკვე ახლა გვთავაზობენ ამ გაყალბებული არჩევნები თავად გამოიწვია, რაც ბუნებრივი აბსურდი არის. არც ერთი ოპოზიციური პარტია ამას არ დათანხმდება. ჩვენ იმ თავითვე არჩევნების მეორე დღიდან ვითხოვდით 700-ზე მეტი სარჩელით, ასევე სალქო საარჩევნო კომისიაში შესული განცხადებებით, რომ გადაგვეთვალას უბნები და ცხელკვალზე დაგვეფიქსირებინა გაყალბების ის მასშტაბები, რომელიც 8%-ზე მეტი არის. ამიტომ ეხლა, როდესაც ცენტრალურ საარჩევნო კომისიას მთელი ამ პერიოდი ვადა ქონდა გადასასწორებლად და ახალი შედეგების გამოსაცხობად, ბუნებრივი ამის კვალობაზე ეხლა საგამოძიებო კომისიის საქმიანობას აზრი ეკარგება. ერთადერთი გამოსავალი ამ პოლიტიკური კრიზისიდან შეიძლება იყოს შეთანხმება ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების თარიღზე.